მიგებს. რავი, მოვა აქ და მიდეკა. იცოდე რაღაცეები არ დაიწყო და არ შემარცხვინად. მოვიდა, მიდი გავუღე ტიპი. თიკო ხო იცი რა შეკითხვა უნდა დაუსვა შენ. კი, მე მიწევს სამსახური და ყოფილები. გამარჯობა გოგოებო, აუ ხო არ გალოდინეთ, მანქანა დავაპარკინგე რა. არა უშავს. თიკო მეოთხე კითხვაზე პასუხი მოინიშნე, მანქანა ყავს. ლუკა, სად გაიცანი თეკლა? აუ ბანკში ვიდექით რიგში ერთად, ბანკომატთან და რიგი დამიტყო. პასუხის გაცემას თუ დააცდი კარგს ისა. ლუკა, რა საქმიანობ? სწავლობ თუ მუშაობ? აუ, რავი, IT მაინტერესებს ძალიან და მაგას მივყვები რა. ეხა ნაუტილუსის კურსები დავითრიე და მაგას გავდივარ. აი, ეგ ნაუტილუსი მეც ვიცი, მაგის კურსები ჩვენი მეზობელი გადის. ხო იცი მაშინ Wi-Fi-ის პაროლი რო გამატეხინა იქ? აუ, იქვე აკეთებს აიცე ყველაფერს, რა ჩვეულებრივი ლეპტოპითაც შეგიძლია და ტელეფონითაც რა. თიკო გაუშვი შემდეგი კითხვა. ლუკა, შვილები თუ გყავს და რამდენი?